რეალობა ეს იყო, შეყვანილი იქნა ეს ტექნიკა, ამის თავის არიდება საქართველოს ხელისუფლება. საერთაშორისო ორგანიზაციებმა, მე არ გავიხსენებ, ეს რამდენი ვიზიტი იყო აფხაზეთთან მიმართებაში და როგორ მოხდა ამის დაკონსერვება, მაგრამ ეს ტექნიკა, ეს რეალურად იმყოფებოდა და ხინვალთან დაკავშირებით. ეხლა არის აჯერები, ბაზარს აკეთებს, ძლივს გავიყვანეთ და რუსეთის ბაზარი საქართველოს და იგივე გუდაუთის ბაზარზე ხმათობდით, რომ იქ მაინც რაღაცა გავცხელო და ეხლა გუდაუთის ბაზარი არ აღებული კეთებს. ეს ლოგიკა რომ ვძელობ შედეგით, რო ნუ შედეგი მინია და გასაგებია. მაღაზე პასუხობენ, რომ სხვა როგორ შეიძლება და ან უნდა დაგვეკონსერვებ და გავგრძელებინა ის ვითარება რაც იყო, ან უნდა რაღაცა გავიკეთებინა. ნუ არის ესეთი კამათის დროს ესეთი ორი ლოგიკა. გასაგებია და თუ სწორია, იმიტომ რომ ის ვითარება როგორც მე დავაკონსერვებ დამოკიდებული. ეხა მე ესეთი თუმა იხილავდა საკითხებს, შემოყავდა ტექნიკას, როგორ უნდა დაგვეკონსერვებინა. ეხა მე აღიარებ, რომ დაგვეკონსერვებინა. მე ვამბობ, რომ მე მესმის, რომ სწორია, არ უნდა დაგვეკონსერვებინა, პროცესი აუცილებელი იყო, რაღაცები იყო გასაკეთებელი. ეხა ეს პროცესი არის შესაძლებელი. მე იმ პოზიციას ვიზიარებ, რომ ჩვენ უნდა შევაფასოთ, სწორი იყო თუ არა გადადგმულები. რა თქმა უნდა, ეს არ არის მარტივი საკითხი, იმიტომ რომ კი შედეგის თვალსაზრისით შეიძლება თქვა, რომ პასუხისგებლობა უნდა დადგეს და წააგეომინდა წაბი, კი ბატონო, შეიძლება ეს მიიღო, შეიძლება არ მიიღო, მაგრამ პროცესი. არა, მე კი აღიარებ, მე ვიზიარებ, მაგრამ შეიძლება არ მიიღოს ვიზაცა. მე ამაზე ავამბობ. მე ვიღაცა ვინ არის? ჩემთვის ახლა მთავარი არის შევაფასოთ, რა დაგვემართა, რატომ მოგვივიდა ეს? რატო დაგვემართა ეს რა? ამიტომ აი ხა მაგაზე რატო დაგვემართა? ო, ამაზე. ხუდა ეხა მაგას უშენდო დაგვიშვია რატო? ხადია ამას ვწირებ, ეხა გავხდე პასუხი რა. ესე იგი აქ მარტივ პასუხს რა თქმა უნდა ვერანაირად ვერ გასცემ რა. იმიტომ რომ გარკვეული მიმართულებებში იყო სწორი გადაწყვეტილება, მაგალითად ის რომ გაერო მიიღო, რაც ბატონმა შოთამ ზანა რომ ქონება უნდა დაუბრუნდეს, მე მივეცალნები ეგეთ გადაწყვეტილებას, მაგრამ მეორე ამასთან ერთად ხო ეს ხო ხდებოდა, რომ მარტო საგარეო რაღაც მომენტებზე ხო არ არის საუბარი, აქ არის საუბარი კიდე სხვა პროცესზე, ხო ბატონშოთა, მაგალითად ეხლა ჩვენ ხშირად გვავიწყდება ის რაც რა ხდებოდა მაგალითად ხინვალის მიმართულებით რა. ხა თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ეს ხო თავდაცვითი მოქმედებები იყო, როცა სიმაღლებს ვიკავებდი სიმაღლეს, ეხლა და მორჩა ხო და ამაზე უარესი რაღა უნდა დაგვემართოს, ხო ვიკავებდით სიმაღლეს, მე პირადად მუდმივად რჩებოდა ისეთი შთამბეჭდილება, რომ ჩვენ ქონდა ილუზიები ჩვენს შესაძლებლობებთან დაკავშირებით. მეცადრიეთვის მე ის შთამბეჭდილება რჩებოდა, რომ ბევრი ჩვენი პოლიტიკოსი ოცნებობდა რატომ ომზე და რატომ ოცნებობდა, იმიტომ რომ ფიქრობდა რომ რუსები არ ჩაერეოდნენ ამ ომში და ჩვენ ამ ომს მოვიგებდით და დავებრუნებდით ამ ტერიტორიებს. ეს იყო ჩვენი შეცდომა და ეს იყო ილუზია და წავაგეთ რა, ხო, ვინცეს გადაწყვიტა და იმ პარტიამ, იმ ძალის პარტიამ, რომელიც არსებობს, ეხლა ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ არსებობს, წააგო და არასწორად გასულა პოლიტიკური გააკეთა, რომ არ ჩაერევიან რუსები, არმია ყავს მაგარი, რომ ჩაერიონ, გავაჩერებ. მე დისკუსიები მოსმენილია, მოსმენელებმა უთქვა, ჩვენთვის მეტია, ჩვენ ისეთი მაგარი ჯარი ყავს, რომ შემოვიდნენ, დავიჭერ, ჰაერსაწინააღმდეგ თავდაცვას გვაქვს, სტინგერებიც გვაქვს და კიდე რომამდე მომიწვია ეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეხლა როდესაც აი თქვენ ძანებ ბატონშოთა, მე მესმის ასაც ამბობთ, ძანეთ რომ არავინ არ გვეუბნებოდა. ეხლა მე მახსოვს პარლამენტში აპირებდნენ გადაწყვეტილების მიღებას, რომ გამოეცხადებინათ რუსული ჯარები ოკუპანტებას, ასე თქვა. Ну, როგორ ჯერ ამბობდით, რომ გადით, ისინი არ გავიდოდნენ და ვიტყოდით, რომ წადი. მე რე ამბობდნენ, რომ სამშვიდობოს შეიცვლიან რუსული არმია და ну ეს კარგია და თუ მე რა მოხდება. აი ის პერიოდი რო იყო, ქონდა ძალიან აქტიური, ჩვენ მდგომარე უნდა გამომდინარე გაზეთიდან და შემდეგ ძალიან აქტიური საუბარი დიპლომატებთან. ყველა დევჩი, რომელსაც მე ვიცნობდა, მე პრაქტიკულად ყველას ვიცნობდა, ამბობდა, რომ ეგეთი გადაწყვეტილების მიღება იქნება შეცდომა. და რატომ? იმიტომ, რომ ძალიან მარტივი დასაცვლელია ორსულიანი კომბინაცია და ეს გამოიწვევს ომს.
როგორც თქვენ წააგებთ სასტიკა, დახოცავენ და რაღაცაში ელებებს ამბობენ. მე რამდენადაც ვიცი, მათი ჩარევით მოხერხდა რომ ეს გადაწყვეტილება არ იქნა მიღებული. ეხლა დღესაც კი მოვისმინე რომ აი ეს უნდა გაგვეკეთებინა სწორი, აი მაშინ შეცდომა დაუშვით. ისინი ამბობენ რომ რუსები ცდილობენ როგორმე წამოგიკიდონ, როგორმე წამოგი ომი დაიწყონ. ფილკინ გაუერის ინტერვიუ დაიბეჭდა უცხო მედიაში, ჩვენ გაზეთში დაიბეჭდა, კარგი იგახსნა რომ ომია დაგეგმილი. თქვენ ჩაგიწევენ პროვოკაციაში არის როლით. გაუთმე ხილად იყავი, დაგი ბომბავენ ფილი. ყველა მაგას ამბობდა. და ამ დროს მოდიში კითხულობ, რა ქვია, ჩვენი მინისტრის, თავდაცვის მინისტრის რისკების შეფასებას, სადაც ეს რაც მოხდა, საერთოდ არ წერია. კი ბატონო, ჩამოსულია. 1000 ფაქტორი, თუ შეიძლება დავაკლო. ამიტომ იცით, ხა, მოდი რა რეალურად შევხედოთ და სხვა რა, სიმართლე სხვა, რა ბოლომდე სხვა, სიმართლე რომ ჩვენ ვინცე გადაწყვეტილება მიიღო, დაუშვა შეცდომა და ეხლა თუ თავს მოვიწვევ, რა თქმა უნდა, მე არ მეგულება ასეთი ნორმალური ქართველი ნორმალური დაგვისტოში. ისეთ რა ბატონს უფრო ერთხელ ვიწვე და არ მეგულება ნორმალურ ქართველს ვიწვეს, რომ რუსები მართლები არიან და რა, რა შეფასებები უნდა მიცეს მართ აქციებს. აქ მე მგონი საკამათო არ არის რა. ეს ნახელია, მაგრამ მეორე მხრივ შენი შეცდომები ხონდა აღიაროს რა. ხონდა ყველაფერს ყველაფერი კარგად და სწორად აღწევს კი ბატონო, მაგრამ ეს ბატონო არავის არ ჯერა. ბატონო ლაშა, ერთი მაინტერესებს. არ ჯერა, არავის. გავიდე. ერთი მაინტერესებს. ესე იგი ფინალში გასროლა იმიტომ მოხდა რომ განცხადება გააკეთა რომელიმე თანამდებობის პირმა? 58 არმია იმიტომ ყავდა შემოყვანილი, რომ განცხადება გააკეთა ვიღაცა? საბეთანტო ნაწილები აფხაზეთში იმიტომ იყო შემოსული, რომ განცხადება გააკეთა პოლიტიკურმა ლიდერმა? არა, ბატონო, მე არ ვიცი, რასაშია განცხა ვერ მიხვდა. და მე გეტყვი, ანუ აქ არის რეალურად შევხედოთ პრობლემას. რუსეთი ამ ომისთვის დიდი ხნის განმავლობაში ემზადებოდა. რო ემზადებოდა, ამას ეკონომიკური მოტივაცია ჰქონდა. მე შემიძლია გაჩვენოთ მილერის სტატია არის ივნისში დაბეჭდილი, სადაც ის ლაპარაკობს, რომ ევროპას სერიოზული პრობლემები ექნება დამფრისთვის, იმიტომ რომ გაზის ფასი იქნება $1000, ნავთობზე ფასი გახდება $250, სამის რეალური შესაძლებლობები მართლა ეგონათ, იმიტომ რომ $150 იყო ნავთობი და $500 უკვე ოქტომბერში გასწიდნენ ევროპაზე, ამიტომ მათ არ ეგონათ. სწორედ ეს იყო, რომ მათ არ ეგონათ, რომ ევროპის პასუხი ამერიკასთან ერთად იქნებოდა ასეთი მძაფრი, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ამ პროცესს ისე დაკახორციელებდნენ ამ ტერიტორიების დამოუკიდებლობის ცნობას. მე მოგიყვანეთ მარტი ფაქტები. პირველად პუტინი გავიდა 91 ხელშეკრულებიდან, სადაც მას თეორიულად აკრძალული ჰქონდა ზონაში იარაღის შეტანა. ეს იყო დსთ-ს ზონაზე დადებული ხელშეკრულება. დსთ-ს მასშტაბით უამრავი ხელშეკრულება დაარღვიეს, როდესაც მათ ამ ტერიტორიაზე შემოქონდათ იარაღი. ამის გარდა რუსეთი გავიდა ზოგადი ევროპული შეიარაღებიდან, რამაც საშუალება მისცა, რომ ჩრდილო კავკასიაში ყოლოდა იმ ტანკების ის რაოდენობა, რომელიც მოიყვანა წინააღმდეგ შემთხვევაში, ის ვერ მოიყვანდა ამ ტანკების რაოდენობას. მერე ბოლოს პრობლემა ამ სტუდიაში დაგვყავს იმაზე, რომ პოლიტიკოსმა თქვა, რომ ხილვაში რომ გავიცხოვეთ, ამის გულში დაიწყო. ეს დაახლოებით ეს კითხავა და შეიარაღებული პიტოვანიდან ხედრიონი რო იდგა ბატონოშოთა და სვავნე შეკითხოს რომელმა გაიცროლა ბატონოშოთა მნიშვნელობა ბატონოშოთა განგაცემი სამყარო არა არა უკაცო განგაცემი სამყარო ბატონოშოთა არ მე თუ შეიძლება აი წესების მორჩილება თვა არ მიყვარს ქართველებს მე მე ვფიქრობ ბატონ ერთის კითხავს აუცილებლად მოგეცემოთ საშუალება შემდეგ რა თქმა უნდა ბატონობა მე როგორც მედიის წარმომადგენელი ვიცავს წესებს და ამიტომ მიპასუხა და მე მათ რა თქმა უნდა საპასუხო, მაგრამ ან დაგიწყო ბატონო შენო და კოლეგები თუ დაუგეთ ბატონო ლაშა ერთად კოლეგები და მე არ ვეთანხმები და თუ მე მომეცემო საშუალება აუცილებლად მომეცემო დრო გვაქვს საკმარისი იმისთვის რომ ყველა მეთმაი სასწოს გავწევთ ბატონო ერთი თქვენ როგორ ხელში ნუ ჩვენ მქონდა საუბარი უცხო კავკასიაში ეს აჯარო და სწორედ თქვენ აფხილებთ რომ ყველაფერი ისე მოხდებოდა დაახლოებით როგორც მოხდა ნუ დეტალებს არ ახმაურებს მაგრამ იყო ეს კონკრეტული ინფორმაცია რომ ასე განვითარდებოდა მოვლენები და იყო თუ არა ტრენირჩევა დაჟინებული თქვა თელისუფლებისადმი თქვენ მაშ ხელისუფლებას წარმოადგენთ რომ